Opozicija sankციებს ისევ უშედეგოდელის მათ მიერ გავრცელებული მორიგი ტყუილი სახელმწიფო დეპარტამენტის პრესმდივანმა გამოამშხავნა, ვიდრე მუქარა-მუქარა დარჩება და ხელისუფლების ოპონენტების იმედგაცრუებას იწვევს. მთავრობის მეთაური აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება დირექტივებს არავისგან მიიღებს. მეგინ არსავიძეგი ამბობთ. ქვეყნის ხელისუფლების სანქციების სურვილმა რადიკალები იქამდე მიიყვანა, რომ არცელებენ დეზინფორმაციას, თითქოს სანქციები უკვე ამოქმედდა. მეტიც ამბობენ, რომ შესაბამისი ინფორმაცია კონკრეტულ ადამიანებს შეტყობინების სახით დაეგზავნათ. ოპოზიციის ტყუილი მალევე გამოაშკარავდა, როცა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა თქვა, რომ ინდივიდუალური სანქციები ჯერ არ გამოცხადებულა, თუმცა ამოქმედება დაანონსა. ჩვენ გამოვაცხადეთ სანქციების ახალი პოლიტიკა. ჩვენ ჯერ არ გამოგვიცხადებია ინდივიდუალური სანქციები. აქ შევჩერდება, მაგრამ ჩვენ კაფიოდ განაცხადეთ, რომ მათ დაწესებას არ დავაყოვნებთ. ამ განცხადების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა რიტორიკას ისევ არცვლის. თუ პარტიის წევრების განცხადებებს დავეყრდნობით მათ სანქციებთან დაკავშირებით, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტზე მეტი იციან. ტონი შერბილა ხატია დეკანოიძემ, რომელიც ცდილობს მის მიერ გავრცელებული დეზინფორმაცია ქართული ოცნების წევრებს გადააბრალოს. ეს არის სავიზო შეზღუდვა, რომელიც რეალურად მოქმედებს. არ ვიცი, მეილზე აქვს, ტელეფონზე აქვს, მაგრამ შეტყობინებები აქვს. ქართული ოცნების წევრები საუბრობენ თვითონ ამაზე. მეც ამგვარ ინფორმაციას ვფლობ, რომ გარკვეულმა პირებმა ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლებმა უკვე მიიღეს შეტყობინება. შეტყობინების მიღებასთან დაკავშირებული ინფორმაცია, რომ სიცრუეა, ეს დღეს სახელისუფლებო გუნდის წევრებმა აღნიშნეს. აქვე ითქვა, რომ სანქციებით მუქარას შედეგი არ ექნება, რადგან ქართული ოცნება პირველ რიგში ქართველი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებს. სანქციებზე საუბარი არის არასერიოზული ჩვენთვის, აბსოლუტურად არასერიოზული ჩვენთვის და თუ ვინმე საუბრობს სანქციებზე, ეს არის კონტრაპროდუქტიული პირველ რიგში სწორედ იმ სუბიექტებისთვის, რომლებიც ამაზე საუბრობენ. რაც ახლა ელექტრონულ ფოსტას ეს არის ჩვეულებრივი ტყუილი. თავის დროზე გახსოვთ, რომ დაწესდა ეგრეთ წოდებული სავიზო შეზღუდვები 4 მოსამართლეზე. მაგალითად, ჩვენ გვაქვს კანონმდებლობა, რომელიც ეფუძნება ეგრეთ წოდებულ ბანგალორის პრინციპებს და მოსამართლის დაშა დისციპლინური წესით დასაშვებია მხოლოდ უკიდურეს გამონაკლის შემთხვევაში. ასე დროს კონკრეტული სახელმწიფო ჩვენს მოსამართლეებს ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე ასანქცირებს. ეს არის სამართლებრივი პრინციპების უხეში დარღვევა, ეს არის სამართლის უზენაესობის პრინციპის უხეში დარღვევა, ეს არის სასამართლოს დამოუკიდებლობის პრინციპის უხეში დარღვევა. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აზიანებს ამერიკის შეერთებული შტატების ინსტიტუტების იმის, რაც ძალიან სამწუხაროა. წარმოვიდგენთ, რომ საქართველოს ეყოლება ხელისუფლება, რომელიც აწყობილი იქნება სხვა ქვეყნების ხელისუფლებების გადაწყვეტილებებზე, შანტაჟზე, მუქარაზე თუ არ ვიცი რამე სხვაზე, მაშინ რა თქვინა ასეთ ხელისუფლება, ხომ? ასეთ ხელისუფლება ჩვენ ყავდა 2012 წლამდე. ხელისუფლება, რომელიც ერთ რამეს უყურებდა, ტაშ დაუკრავდნენ თუ არა გარედან, წითელ ხალიჩას დაუგებდნენ თუ არა. ეს არის რუსული სტილით ქართველ ხალხთან საუბარი. ამაზე ფიქრი და ამის გაჟღერებაც არის არასწორი. როდესაც სტრატეგიულ პარტნიორთან საუბრობ სანქციების ენით და მუქარით. სანქციებზე საუბარი არასერიოზულია. უმრავლესობით მოსული ქართული ოცნების პირდაპირ ვალდებულება კანონები მიიღოს და გაითვალისწინოს ქვეყნის ინტერესი, ეროვნული ინტერესი და ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანის ინტერესები. როდესაც ასანქცირებ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს, ამას უნდა ქონდეს საბაბი. შესაბამისად, არანაირი საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ მოხდეს ხელისუფლების წარმომადგენლების დასანქცირება. არანაირი არგუმენტი არ არსებობს ამისა. სანქციებით რომ პარტნიორებს არ ემუქრებიან, ეს დღეს ხალხის ძალაში კიდევ ერთხელ თქვეს. სანქციების საკითხი თავად ოპოზიციამ რაღაცა ტრაგიკომიკურ ჟანრში გადაიყვანა. ადრე ამბობდნენ, რომ გზაშიაო, ეხლა უკვე ამბობენ, რომ გააქვთო სანქციებიო და ნუ არ ვიცი, ანესთეზია თუ გავიკეთეს და ვერ გძნობთ, ეგ არ ვიცი, მაგრამ არავის არ აქვს სანქციები და სანქციები ზოგადად არ არის პარტნიორული ურთიერთობის საკითხი. არეულობის კიდევ ერთი ჩავარდნილი სცენარის შემდეგ რადიკალური ოპოზიცია ახლა მხოლოდ სანქციების იმედადაა დარჩენილი.